მოკლედ ჩემო კარგებო სახლში ახლა მოვედით ქალაქიდან და ახლა გაჩვენებთ თუ რა შევიძინეთ იკამექსში აბა წავედით გამარჯობა ჩემო კარგებო მოგესალმებით ყველას ძალიან მიხარია რომ მე ისევ დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და შესაძლებლობა მომეცა რომ თქვენთვის ჩამეწერა ახალი ვიდეო წუხარ რომ აქამდე ვერანაირად ვერ მოвахერხე შოპინგის ვიდეოს მეორე ნაწილის ჩაწერა დღეს ვიღებ დაპირებულ ვიდეოს და იმედია ჩემი ერთგული მაყურებელი ამას გამიგებს და არ გაბრაზდება მოკლედ დღეს მინდა გაჩვენოთ ყველა ის ნივთი თუ რაც შევიძინე იმ დღეს ტიკამექსში სიამონებით მინდა რომ გაჩვენოთ და სწორედ აი ამ ნაჭრის ჩანთაში მაქვს ყველა ის ნივთი რომელიც მე იმ დღეს შევიძინე. მინდა გითხრათ რომ ჩემი სუსტი წერტილი არის ჩანთები, ძალიან მიყვარს ლამაზი ჩანთები. მოდით ჯერ გაჩვენებთ თუ რომელი თავის მოვლის საშუალებები ყიდე. ეს არის ვარდის წყალი, რომელსაც მე ადრე ხმარობდი. და შემდეგ დავანებე თავი და ეხლა ისევ მინდა რომ მოვსინჯო ეს პროდუქტი. იმედია ხედავთ. ეს არის თურქული ვარდის წყალი, რომელსაც ზოგი იუთუბერი ძალიან აქებს და მინდა რომ ძალიან მოვსინჯო. ძალიან მინდა რომ მოვსინჯო. ეს არის სახის გამწმენდი საშუალება, რომელიც ძალიან უხდება კანს და არის 100% ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი. აბა ვნახოთ თუ როგორ მომეწონება. შემიძლია ასევე ვიდეო გადავიღო ამის შესახებ. შემდგომი პროდუქტი ლაროშეს სახის კრემი, იმედია რომ ხედავთ. ეს არის ასევე გამოვიარე აფთიაქში და ვიყიდე ეს ჩემი სახის კრემი. იმედია რომ ხედავთ ლაროშეს და არის სპეციალურად ესე იგი მშრალი კანისთვის. მე მაქვს მშრალი კანი. მივხედავთ იმისა რომ ტეცონა ყოველთვის ცოტა მაინც ცხიმიანდება, მაგრამ ძირითადად მაქვს მშრალი კანი და მე ამ კრემს ხმარობ უკვე კარგახანია და ვარ ძალიან კმაყოფილი. ვერ გეტყვით რომ არის ძალიან ბიუჯეტური თქო, მაგრამ ძალიან ძვირიც არ არის. Ну, თუ არ ვწდები 15 ევრო მივეცი და 15 ევრო ეხლა სახის მოვლისთვის ნამდვილად არ არის ძვირი, ვინც თავს უვლის და ძალიან მნიშვნელობა აქვს მისთვის, რომ კონდეს კარგის და მოვლილი სახის კანი. ფიქრობ, რომ კრემში ქალმა ფული არ უნდა დაინანოს ჩემის აზრით. კარგით. შემდეგი, რაც მინდა რომ გაჩვენოთ, ეს არის საყურეები. მინდა გითხრათ, რომ მე ძალიან დიდი მოყვარული ვარ საყურეების, მაგრამ არ მივეკუთვნები იმ მანდილოსანთა კატეგორიას, რომლებიც იყენებენ ძალიან დიდ და მასიურ საყურეებს. მე მიყვარს ძალიან პატარა და შედარებით პატარა და ნაზი საყურეები. არ მიყვარს აი ეგრევე რო თვალში მოხვდება საყურე. Ну, სხვაზე შეიძლება მომეწონოს, მაგრამ ჩემ თავზე არ მიყვარს. ასე რომ გაჩვენებთ ახლა საყურეებს, რომელიც შევიძინე ტიკამექსში და არის ვერცხლის საყურეები. მინდა გითხრათ, რომ მე ვერცხლის ფერთან შედარებით უფრო დავადგინე, რომ მიხდება ოქროსფერი. ანუ მე ვარ ადამიანი, რომელიც არის აქ ესე ყოფენ ადამიანის კანის კატეგორიას, ანუ ცივი კანის ტიპი და თბილი კანის ტიპი და მე ვარ თბილი კანის ტიპი, ანუ ადამიანს, რომელსაც ოქროსფერი კანზე უხდება, არის თბილი კანის ადამიანი და რომელსაც ვერცხლისფერი უფრო უხდება, ის არის უფრო ცივი კანის ადამიანი. Ну, ასე ეძახიან აქ და საქართველოში მართლა არ ვიცი როგორ არის ეს როგორ ეძახიან ასეთი კანის ტიპებს. Ану მე მივეკუთვნები თბილი
კანის ტიპს, ანუ თბილი პირდაპირ მნიშვნელობით კი არა, უფრო სწორად გადატანით მნიშვნელობით, ანუ მიხდება ოქროსფერი, ანუ მაკიაჟი არ უნდა კონდეთ წასმული და ისე უნდა ესე იგი გაისინჯოთ სინათლეზე ოქროსფერი უფრო მიდის თქვენ კანზე თუ ვერცხლისფერი და მე ამ შემთხვევაში დავადგინე რომ აი ხორცისფერი ოქროსფერი მე უფრო მიხდება ვიდრე ვერცხლისფერი და ამიტომ მივეკუთვნები თბილი კანის ადამიანთა კატეგორიას იმედია გამიგეთ რასაც გულისხმობ შემდეგი ესე იგი რაც მინდა გაჩვენოთ ეს არის საყურეები ნახეთ ეს არის ვერცხლი საყურეები მე ძალიან მიყვარს ესეთი პატარა საყურეები როგორც მოგახსენეთ იმედია რომ კარგად ხედავთ მოიცათ აი ახლა ვფიქრობ რომ უფრო კარგად ხედავთ ანუ ეს არის საყურეების სეტი ეს არის პატარა საყურეები ქვებით და ეს არის შედარებით უფრო დიდი საყურეები აი ახლა უნდა შეხედოთ კარგად და ტიკა მეკს აქვს აი სწორედ ის დადებითი მხარე რომ ვერცხლის საყურეები ტიკა მეკსში შედარებით უფრო იაფიღირს ვიდრე მაგალითად გალერია კაუფოვში ახლა გაჩვენებთ შემდეგ საყურეს ნახეთ როგორი ლამაზია. მე საერთოდ ძალიან მიყვარს ცისფერი და ლურჯი ფერი. ძალიან ჩემი ფერია ცისფერი და ასევე აი პეტროლის მწვანე ფერი. და ნახეთ, აი ეს საყურები როგორც კი დავინახე, ხო აი ვერაფრით ისე გულგრილად ვერ ჩაუვლიდი, რომ არ მეყიდა. ნახეთ როგორი ლამაზია. ძალიან ლამაზი საყურეები, არ ვიცი, ხე, აი, ახლა მე მგონი უფრო კარგად შეხედავთ. ნახეთ როგორი ლამაზია. ძალიან ლამაზია. და აი, ძალიან ჩემი სტილის საყური, აი, ვგიშდები ესეთ აი, რო შეხედავ, ეგრევე რო გიტაცებს, გიზიდავს და ეს რო არ მეყიდა, არაფრით არ შემეძლო. აი, არ დამიჯერებთ, მაგრამ ასე იყო ნამდვილად. ნახეთ როგორი ლამაზია. და არის ასევე ვერცხლი, ოღონ ოქროსფერში, მოოქროვილი ვერცხლი, ნუ ოქროსფერში ამოვლებული. მე ვერცხლი მიყვარს საერთოდ ოქროს იმდენად არ ხმარობ მე, მაგრამ აი ყოველდღიურად ვერცხლის აქსესუარებს ვიყენებ და მაგრამ განსაკუთრებით ვერცხლი, რომელიც არის ოქროსფერში ამოვლებული, უფრო მიყვარს და მიხდება ვიდრე ჩვეულებრივი ვერცხლისფერი, როგორც მოგახსენეთ. ნახეთ როგორი საყვარელია, იმედია რომ კარგად ხედავთ, მოიცათ. აი ახლა შეხედეთ, ძალიან ლამაზებია და ფასი საერთოდ არ არის ძვირი. ანუ თუ კი გაინტერესებთ ფასი, თითო საყურეში გადავიხადე 17 ევრო, ანუ 16 ევრო და 99 ცენტი და ეს არის ტიკა მექსის ფასები და ეს საყურე რომ ახლა გალერია კაუფურში შეიძინოთ ყველაზე მცირე 40 ევრო უნდა გადაიხადოთ. აი კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ისე მომწონს. მინდა რომ დიდხანს გაჩვენოთ. და ზუსტად აი ეს არის ჩემი სტილის საყურე. არც ძალიან დიდი, არც ძალიან გადახუნძრული, ძალიან ნაზი ცისფერში, ლურჯში და თეთრში გაწყობილი. აი ზუსტად ჩემს ხასიათში რომ ჩდება არის ისეთი საყურე. კარგით. ახლა გადავიდეთ შემდეგ საყურეზე, ვიყიდე სამი საყურე და როგორც გითხარით, გულგრილად ვერ ჩაუარე გვერდი. ეს არის მესამე საყურე, რომელიც შევიძინე, ნახეთ. ჯერ როგორი ლამაზია. აი ფას გაჩვენებთ. აი ახლა გამოჩნდა. 16 და 99. იმედია ხედავთ, მოიცა. ა, ჩანს.
და ნახეთ, როგორი ლამაზი საყურებია ესეც. აი ესეც ძალიან ძალიან ჩემ სტილში ჩდება. Არის ლამას თვლებში, არ ვიცი რამდენად ხედავთ. Აი, ეხლა მე მგონი უფრო ხედავთ და შეგიძლიათ არაერთ ფერზე გამოიყენოთ, იმიტომ რომ არის სტაფილოსფერი, არის მწვანე, არის მალინისფერი, არის იისფერი და შეგიძლიათ სხვადასხვა ფერ მაისურზე თუ კაბაზე გამოიყენოთ. ნახეთ, როგორი ლამაზებია. არის ასევე ვერცხლი და ღირდა სწორედ იგივე ფასი, რაც წეხან გითხარით, ანუ 17 ევრო. აი, ახლა დაფიქსირდა, მე მგონი. ნახეთ, როგორი ლამაზებია. ესენიც ვერცხლებია, როგორც გითხარით, და არის ოქროს ფერში. აწერია კიდეც აქ, რომ არის ვერცხლი. ნახეთ, როგორი ლამაზებია. ძალიან ბევრ ფერთან შეგიძლიათ შეახამოთ და ჩაიცვათ. საყურები უკვე გაჩვენეთ, ახლა გადავიდეთ შემდეგ რაღაცეებზე. ძალიან მიყვარს ლამაზი ჭურჭელი. ჩემთვის ყოველ დღე მნიშვნელოვანია თუ რომელი ფინჯანიდან მივირთმევ ყავას და თუ რომელი თეფშიდან მივირთმევ საკვებს. ასე რომ ძალიან მიყვარს ასევე ლამაზი სამზარეულოს ჭურჭელი და შევიძინე, რა თქმა უნდა, ჭურჭელი, ну, ბევრი არა, მაგრამ რაც შევიძინე, გაჩვენებთ აუცილებლად. და ამ ვიდეომდე არ გავხსენი სპეციალურად, რომ ვიდეო უნდა ჩამეწერა. მას შემდეგ მაქვს შენახული. ნახეთ, როგორი ლამაზი კონტეინერია. მოდი კონტეინერი დავარქვათ, არ ვიცი, სხვანაირად ქილა და ღირდა 6 ევრო. ნახეთ, ფასი აწერია. იმედია, რომ ხედავთ. აი 6 ევრო. ესეც ტიკამექსში შევიძინე და ვიყიდე, აი რაიმე რო ჩავყარო შიგნიდან. შაქარი, ან მარილი, ან შვრის მარცვალი, ან ჩის მარცვლები და ასე შემდეგ. ნახეთ, როგორი ლამაზია, თუ თიყუში ახატია. იმედია, ხედავთ. ძალიან მომეწონა. აი რაღაც შეგიძლიათ ასევე ყავაც ჩაყაროთ. Ну ძალიან მომეწონა. ტიკამექს აქვს ასევე ძალიან ლამაზი ჭურჭელი. ალბათ ნახეთ კიდეც ბოლო ვიდეოში. ძალიან მომწონს. ნახეთ, როგორი ლამაზია. ეხლა ძალიან მიხარია, რომ დღეს ამას გავრეცხავ და რაღაცას ჩავყრი აუცილებლად შიგნით. კარგად შევფუთე, რომ გზაში არ გატეხილიყო. ნახეთ, როგორი ლამაზი ფინჯანია. ძალიან მომეწონა. ეს ორი კატა, რატომღაც ამ ბოლო დროს შევამჩნიე, რომ მომწონს კატები, თუმცა კატასაც გააჩნია. ძალიან მიყვარს შავთეთრი კატა. გუშინ მე და ანდრიასი, როდესაც სასეირნოდ ვიყავით საღამოთი, წვიმამ დაიწყო და ჩვენი საყვარელი კატა ვიპოვეთ ისევ გარეთ, რომელიც ბუჩქის ქვემოთ, ესე იგი, წვიმას ემალებოდა და რომ არ დასველებულიყო, ბუჩქის ქვემოთ დაინახა ანდრიასმა და მეუბნება, რომ მაკა შენი საყვარელი კატაო და ისე გამეხარდა, მე რე დაუძახე, მაგრამ შემდეგ ერთი ქალი მოდიოდა ძაღლით და იმ ძაღლმა კატა რო დაინახა, დაუწყო ყეფა და მას შეეშინდა და ჯერ მანქანის ქვევით შეძრა და შემდეგ მოკურცხლა და გავარდა და მე ისე გული დამწყდა, რომ წავიდა, რომ რა ვიცი. და როგორც გითხარით, შევატყვე, რომ მომწონს კატები, მაგრამ კატასაც გააჩნია. მიყვარს ფუმფულა და შავთეთრი კატები. მარტო შავი კატა არ მიტაცებს. მიყვარს რაღაც აი შერეული ფერებში როა კატები. და არ მიყვარს კატები, რომლებიც აი ვირთხებს გვანან, საერთოდ რო არ გააჩნიათ ბეწვი.
albat ginakhavt aseti katebi ar shemizlia mem aset katas ver movepe moqlet es chikats zalyan momezona ar vitsi dgemde rogor movitpine da ar gavxseni magram videoshi zalyan mindoda rom mechvenebina rogorc kitkharit ai am es katebi zalyan momezona da es chika rogorc khedavt ghirda 3 euro kholot 3 euro nakhet Als Eria geht Zalian Lamasi, aber ich lasse sagen, muss Chais Taule am Chikidan. Amatichene Badamavitzkada, es hat ein Sachis Nirbaby, also mit Zalian Mokaruli war Sachis Nirbaby, Satrat Attreschi Erdhel, aber wie geht es bei ihm, als es Nirbabs? Moklet damit haben wir betroffen, ich glaube, dass wir das auch können. Ich habe drüber gesprochen, wir müssen es ismeln, denn da wir und da Chamo Iban und da Ragat zusammen können, am ist roda Nervebiara usarauks, aserom, aies Tuchmasken, Kartula drogori knebanu, Nachris, egrets oder Bulli, Nachris nicht, wir bezahlen Montons, egreve, gachsnit, da idept, Shades aus. Nirabi moizlit da vsio da sakhi aris gamotsoxlebuli sakhi aris datenianebuli aris aseve hualuronis mjavas sheitsavs es nirbebi da aris zalyan kargi tkveni sakhis kanistvis ase rom qolas girchevdit rom sheizinot aseti nirbebi a es okrosferi nirabi martali gitkhat ar jerjerobit ar gamomiqenebia da zalyan maintereseps nu rogorc itsit ferma ukve mimizi da nakhet Mikroprom zahn mich der Baperi. Da es haris garnies, segi sachis nirabita amasats mosinja imediarum momezone baurive. Es et haris urcheli rogorc khedavt da shefutulia nachet. Wer zarmoidgent rogor momezona es chaidani. Rom ar meqida asevi ar shemezlo. Nachet. Nachet rogori lamazia. Zalian momezona. Das Ratashoris Arkonda Chaitani Minta Gitrat. Meupro avis moquaruli war magram ambolos chaisat siamonebit geachlebit. Es haris anu saturi rats shignit moqueba nachet. Nachet ralmazi saturi aks. Da es twiton chaitani. Zalian momezona, es ist stick am ex Shishevizin. Imediarum hedaut. Als Eria chüt mit Euro, Zalian Lamasia nachet. Mit Zalian momezona. Aisar ist Tausachuri Chaidanis Radkmaunda. Nachet, nachet rogori lamazia. Auzilebat movamzade pamsagamos chais da mivirtmev ayam chaidanit ratkma unda da am chikit. Nachet rogori lamazebia. Ai zalyan miqvars vardisperi, ogond ai eseti dzveli altroza, ese kvia vardispers ak, anu dzveli da dzvelebuli vardisperi. Sertot Zalian iseti chveulebrivi vardisperi imdenat ar momtsos, magram ai es tsveli vardisperi, dazvelebuli vardisperi aris aseve chemi peri da momtsons zalian. Nakhet ra saqvarlebia. Imedia rom khedavt kargat. Aranairi reklama chemo kargebo, ubralot es aris chemi saqvareli magazia. Da mi amashi aravin araperis ar mixtis. Nakhet rogori lamazia. Zalian momtsons. Es aris bolo da rats chemi susti, zalian didi susti tsertelia, es aris chantebi chemo kargebo. Nebismier dros shemizlia viqido akhali chanta. Ara aks mishnoloba ramdeni chanta maqs tu ara. Ase rom ekha gachveneb chantas, nakhot aba dazeret autsilebat komentarebshi tkvens mogtsont tu ara es chanta. Tu ar mogtsont
ასევე შეგიძლიათ დაწეროთ, მე არა მაქვს პრობლემა, შემიძლია ჯანსაღი კრიტიკა მივიღო და არ მეწყინება და არ გავიბუტო ზოგზოგიერთებივით. ნახეთ. როგორი ლამაზი ჩანთა. მე ამ ფირმის ჩანთა უკვე მაქვს. არ ვიცი გეცნობათ თუ არა. Da ძალიან მომეწონა. Nachet არ გამიხსნია, ესეც მინდოდა რომ ვიდეომდე როგორც გითხარით შემენახა. ძალიან მომწონს, შეგიძლიათ ასევე მხარზე გადაიკიდოთ. Da ჩანთაში გადავიხადე, აი ამ ჩანთაში. 45 ევრო, ალბათ ხედავთ კიდეც. ფას. ესეც საკმაოდ შედარებით იაფი ფასია, ვიდრე ჩანთები სხვა მაღაზიებში რომ შეიძინოთ. აი ასე გამოიყურება შიგნიდან. მე არ მიყვარს ძალიან პატარა ჩანთები, მინდა გითხრათ. და ეს არის სწორედ ჩემი ჩანთა. Მოკლედ, როგორც გითხარით, ამ ჩანთასაც ისე ვერ ჩაუარე. დამიძახა, მიყიდე მაკაო. ნახეთ, რა ლამაზი სახელური აქვს. მოკლედ, ჩემოკარგებო, სულ ეს იყო დღევანდელი ჩემი ვიდეო. Იმედია რომ მოგეწონათ, აუცილებლად დააკომენტარეთ და ნუ მოგერიდებათ, დაწერეთ კომენტარებში თქვენი მოსაზრება. Da tuk imok zont aseti sachis video ebi, med zalian rogor cvatkob, zalian mitatsevs aseti sachis video ebis gadaheba, da khshirat gadavireb kholme, tuk imok zont ratkmaunda. Mi ak dagem shvidobebit, qualani zalian miqvarkhart, gisurebt shvidobian saghamos, tkveni maka droebit. Karkat! Thank you.